גם, גם הוא משבא. Даже стрингзе учите в их дороге. Enemy spotted. Koni B, huh? Aye. Fire in the hole! Counter-terror.
Go!
Danny, God send us. Fire in the hole. Okay, let's move.
დროს გამოვიდა და ხოველოდებული. თუ დამიჯერებს ისი დაადეკ. გაში ხე. და ბიბლიოთეკაში შედი. მარტო ხარ უკან ეს ცოცხალი ხო და მოკარია ხარ ვარ ტაიმინგზე გამ სიტი ერთ ეგეც მაქი ანუ ვეჭ აღარ თამაშობ ჩეჩი